მოგესალმებით პატრონულო ტელემაყურებლებო. დღეს ტელეკომპანია არგოს ეთერში მორიგი გადაცემაა ციკლიდან 45 წუთი ალეკო გაგაურიძესთან ერთად. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ თბილისის დინამოს მთავარი მწვრთნელი კახა ჩხეტიარი. ის უცხო ნამდვილად არ არის ეს დაფუნალი გულშემატკივრებისათვის წლების განმავლობაში. იცავდა ადგილობრივი საფეხბურთო კლუბის ღირსებას და ამას ძალიან დიდ წარმატებით აკეთებდა იყო სესტაფონის კაპიტანი. დღეს კი კახა ძალიან საპასუხისმგებლო გამოწვევასაც შეჭიდებული თბილისის დინამოს საქართველოს საფეხბურთო კლუბამდეა და მისი თავკაცობა იული ნამდვილად არ არის. უპირველეს ყოვლისა ჯემო კახა მინდა მადლობა გითხრა იმისთვის რომ ამ გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად გუნდი ემზადება საქართველოს ჩემპიონატის მატჩებისათვის, ემზადება ჩემპიონთა ლიგისათვის, რომ ნახეთ რომ და ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ და კიდევ ერთხელ მინდა ზესტაფონელი ტელემაყურებლების სახელით გისურვოთ წარმატება საომარო სამწვრთნელო საქმიანობაში. დღეს ჩვენი გადაცემის თემა ძირითადად თბილისის დინამო იქნება, ასევე ვისაუბროთ საქართველოს ნაკრების თაობაზე. ახლა პირველი შეკითხვა ასეთი მექნება, ძალიან გვახარებს თბილისის დინამოს კარგი ასპარეზობა, თუნდაც იმიტომ რომ ამ გუნდს უამრავი გულშემატკივარი ჰყავს საქართველოში, გუნდმა ჩემპიონატის სტარტი თანდამაჯერებელ ვერ აიღო, თუმცა პოსტპანდემიური პერიოდის შემდეგ დინამო კარგად ათამაშდა, ყველა აღნიშნავს იმ პროგრესს, რომელიც გუნდის თამაში დადგა. როგორც თავად თქვენ საოცრებას უნდა კითხო, რის ხარჯზე მოხდა ეს, რა გააკეთეთ ისეთი როგორი მუშაობთ ბიჭებთ, ამ ეს პროგრესი გვაქვს სახეზე. პირიქით მოგესალმებით ყველას და პირიქით მადლობას გეუბნებით. ვფიქრობ, რომ საინტერესო ინტერვიუ გამოგვივა და მოგესალმები მთელს ზესტაფონს. Ну, პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ ყველაზე მთავარი რაც არის კუფლის დიდი წყალობით. დანარჩენი ჩვენი შრომით და ჩვენი ბეუტელების კიდე ოსტატობით, მათი დამოკიდებულებით საქმისადმი, მაგრამ მე ვფიქრობ, ჯერ ეს מחარებს, რა თქმა უნდა, რომ ორი დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ჯერ არაფერს არნიშნავს, ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო იმაზე, რომ თამაში უფრო მეტად დაალაგდეს და უფრო მეტად გამოსწორდეს ის აქტიური იქნება თუ საფეხბურთო ასპექტები, რომელსაც ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ რა და ერთადერთი რაც מחარებს კიდე ერთხელ ვაკუთ, რომ ჩვენი გამურთელების ოსტატობა და მათი ჩართულობა, მონდომება და ჟინი გამარჯვებისთვის და გამარჯვებისთვის ბრძოლა. გარდა იმისა, რომ ფეხბურთს თამაშის დროს, გარდა იმისა, რომ ფეხბურთი უნდა ვითამაშოთ და დინამო ლავაზ ფეხბურთი უნდა აჩვენოს, ყველა გუნდისათვის მნიშვნელოვანი არის თითეული მონაკვეთისათვის ბრძოლა და თითეული ეპიზოდში ბრძოლა, რომელსაც ისინი ასევე კულს და სულს დებენ ყველაფერში რა და ვფიქრობ, აი ამ ყველაფრის შედეგია, მაგრამ ჯერ კიდე ერთხელ ვამბობ, ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო და კარგია რომ გავიმარჯვეთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გვაქვს კიდევ გასაკეთებელებისათვის, რომ დაპირისპირდეთ გახდეს. სათამაშო კრედო ძირითადად ორ მთავარ ასპექტს ეფუძნება. ეს არის პირველი ის, რომ ეთქო ყოველ შეხვედრაში ძალიან მაღალ და მკაცრ პრესინგს და მეორე არის ის, რომ დინამო ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოში, ყოველ შემთხვევაში პირველ ნომრად უნდა ითამაშოს და ეს არის აქსიომა, ეს არის აუცილებლობა. ზუსტად ასეთ ფეხბურთს თამაშობენ დღეს ევროპაში, ეს საიდუმლო არ არის და მე მაინტერესებს რამდენად არის გუნდი მზად. Ну, რამდენად მზათავარ თავას ეს მოედანზე ყოჩნდება ყველაფერი. კიდე ერთხელ მომხდარ იმისათვის, რომ ყველა ასპექტში ფეხბურთელი კარგად ერკვეოდეს, ფეხბურთში ამას დრო ჭირდება რა და ამიტომ არის ბევრი კარგი მომენტები, რომელსაც ფეხბურთელები უკვე ძალიან იოლად გებულობენ და ყველაფერს თამაშში გადააქვთ და და ვიცი, შევეცდებით, რომ სურვილი არის იმისა, რომ ამას ფეხბურთი ვითამაშოთ სანახაობრივადაც და შედეგითაც ნუ გუნდისთვის იყოს ეს სასურველი და სასარგებლო და ჩვენი გულშემატკივრისთვის კიდე სანახაობრივი მხარე იყოს კარგი რა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ამისთვის ძალიან ბევრი გვაქვს შერ სასწავლით, სამუშაოთ და გასაკეთებით. თავისთავად ცხადია, ქართულ გულშემატკივარს უაღრესად აინტერესებს
როგორი თამაშებს თბილისის დინამო ჩემპიონთა ლიგაზე. ევროპის უმთავრეს საკლუბო ტურნირზე ასპარეზობა უდიდესი გამოწვევაა, როგორც თითოეული მწვრთნელის, ისე თითოეული ფეხბურთელისთვის, რა თქმა უნდა, თქვენც ახალგაზრდა მონაკლისები. როგორ დგას გუნდის წინაშე ამოცანა, თქვათ, ეს არის, წავიდეთ რაც შეიძლება შორს, ან ეს არის მოხვდეთ მინიმუმ ევროპა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე, თუ აი თვითონ როგორ უსახავთ ფეხბურთელებს ამოცანას და რას ფიქრობთ აი კლუბის ხელმძღვანელობასთან ერთად? მე გახარ, არ მინდა დაზეპირებული ფრაზებით ვისაუბრო, ახლა მიზანი დიდია და დიდია ნაწილი და მაგრამ როგორც ეხა ესეთი ჩემპიონთა ლიგისთვის ვემზადებით, სიმართლე გითხრათ, შეიძლება ვემზადებით მომდევნო ტურისტვის რა და ჩვენთვის მიზანი არის და ჩვენ ფეხბურთელებისთვის, ვისაც ვეთამაშებით, იმ თამაში გამარჯვება და კონკრეტულად ის თამაში არის მე წინასწარმეტყველი ვერ ვიქნები, წინასა ვერაფერს ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა წარმატებას თუ მივახცევთ და დაკ შედეგს ვაჩვენებთ, ან შეზებუნიერი ადამიანი არ იქნება რა. ის რო ეხა წინასთან ნამდვილად მე ერთადერთი ფიქრობთ კი რა თქმა უნდა, მაგრამ ეხა იმ თამაშებში რაც შეიძლება ერთი თვის მერე და ორი თვის შემდეგ იყოს, ნამდვილად ვერ გავიხედავ. პირველი ის რაც უახლოეს თამაში არის მთელი ვარჯიშებითაც და ყველანაირად ემზადებით იმ თამაშისათვის, რომ კონკრეტული თამაში გვაქვს, კონკრეტული თამაშისთვის ემზადებით რომ გამარჯვებას მივავციოთ რა. როდესაც უკვე ჩემპიონთა ლიგის წინა ტური იქნება, როგორც კი დამთავრდება უკვე, რა თქმა უნდა, გარკვეული იქნება, ჩვენ გავიგებთ და მოიძებთ ინფორმაციას, რომ თითოეულმა ფეხბურთელმა იცოდეს თუ ვისთან და რასთან აგვაქვს საქმე და უკვე კონკრეტულად ის კვირა გვექნება, რომელიც უკვე იმ კონკრეტული თამაშისათვის მოემზადებით. ერთმატჩიანი დუელებით გამოიკვევა გამარჯვებული ევროპულ ტურნირებზე, მათ შორის ჩემპიონთა ლიგაზე. რას ნიშნავს თქვენთვის ასეთ სტრუქტურა გულისხმობ გამარჯვებას, გამარჯვებულის გამოკვლევა, გამოკვლენას ერთ კონკრეტულ დუელში? ერთის მხრივ ეს შეიძლება კარგი იყოს ჩვენთვის, ვინაიდან და რადგანაც იზრდება უფრო ძლიერი მეტოქის დამარცხების შანსი, მეორე მხრივ კი რაღაც შემთხვევით ომის მომენტი მეტი ხდება და თვითონ შე როგორ უყურებ ხაი ამ მოდელს, ერთმატჩიანი, ასე ვთქვათ, ერთმატჩიან მოდელს თუ გამარჯვებულის გამოსაკვლევად? Ну, მე ვფიქრობ, რომ ისეთი ქვეყნები, როგორც ჩვენა ვარ და საქართველო არის, ვფიქრობ, უფრო მეტი შეიძლება შანსი ჰქონდეს და ალბათ ის ალბათობა უფრო მეტი არის. დაუშვათ ისეთ მიჩნა გრანც რო შეხვდე, დაუშვათ შეიძლება ერთ თამაში უფრო მეტი შანსი ჰქონდეს, ვიდრე დაუშვათ ორი თამაშის განმავლობაში. იმიტომ რომ ის გუნდიც, რომელიც დაუშვათ შეიძლება მაღალი დონის ჩემპიონატში თამაშობდეს და მეტი დაუშვათ გამოცდილება კონდეს თუ გინდ და ცოტა სხვა დონეზე კონდეს ნათამაშები, მასთან ვფიქრობ, რომ ეს ალბათობა პროცენტულად იზრდება ალბათ რა. და იმდეს შეიძლება ორ თამაში იმოქმედოს ისეთი ქმედებებიც ვერ იყოს დაუშვათ და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ცოტა მეტი შანსი გვაქვს, ცოტა მეტი შორს გასვლის რა. ამიტომ რა ვიცი, მაგასაც ახლა კარგი იქნება თუ ცუდი იქნება, მაგასაც დრო გიჩვენებს ახლა. ამოავლეს უკვე, როდესაც კონკრეტულად წარვდგებით მაგ თამაშის წინაშე, იმიტომ რომ რა ვიცი, ერთი თამაში იქნება და ალბათ მას ჩვენ ფეხბურთელებისთვისაც ეს დიდი მოტივაცია იქნება, რომ ერთ თამაში ყველაფერი გაიღო, იმისათვის რომ გამარჯვებას მიაღწიო და პლუს იქეთან გამომდინარეც, რომ ჯეროფის წარმატება და მეორე კიდე მთელი თერპი ქვეყანა და ჩვენი სამშობლო გვიყურებს რა და აქედან გამომდინარე სხვა დამოკიდებულება და სხვა ემოცია არის, ვფიქრობ, ფეხბურთელებში, როდესაც საზღვრებს გარე თამაშობ, იმიტომ რომ შენს ქვეყანას წარმოადგენ და მანდ რა თქმა უნდა ეს პროფესიონალ ფეხბურთელს არ ემართება ჩემპიონატში, რომ დაუშვა ცოტა შეიძლება სხვანაირად ხედავდე და სხვანაირად დამოკიდებულება იყოს, ეს ჩვენთვის მიუღებელია, იმიტომ რომ ყველა თამაში ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მაგრამ როდესაც მაინც სხვა ემოცია, როდესაც ეგ შენ ქვეყნის საზღვრებს გარეთ გადიხარ და შენ ქვეყანას წარმოადგენდა და ამიტომ ვფიქრობ, ეგეც თითოეულ ფეხბურთელისთვის დამატებითი მოტივაცია. თუ არის მოსალოდნელი, რომ თბილისის დინამოში გამოჩნდნენ ახალი ფეხბურთელები, რა თქმა უნდა, ამ კითხვას არსებობის უფლება აქვს, ვინაიდან და რადგანაც ნებისმიერი გუნდი არის ცოცხალი ორგანიზმი და მას
აუცილებლად სჭირდება გაძლიერება. მით უმეტეს მას შემდეგ, რაც თბილისური კლუბი დატოვა საქართველოს ნაკრების ფორვარდმა ლევან ჭერიძემ. თუ იგეგმება დინამოში ახალი ფეხბურთელების გამოჩენა? Ну, მე ცოტა სხვანაირად უყურებ მაგ თემას, იმიტომ რომ ვფიქრობ, ახლა ერთი თვე არ არის, თქოს რა, ერთი თვეა დარჩენილი რა, თამაშამდე და მე ვფიქრობ, და ფეხბურთელი არ უნდა დავიმატოთ, ახლა ვფიქრობ ესე თვალნათლივ ვინც ვერ გააძლიერებს ახლა და ჩვენ ახლა იმის რა ქვი, მესის და ესეთი ფეხბურთელების მოყვანისის ნამდვილად არ აქვს რა და ახლა ვფიქრობ ისეთი დონის ფეხბურთელი ჩვენ გქონდათ, რომ დაუშვათ ზამთარში, როდესაც შეგვეძლო დაუშვათ და იყო რაღაც თანხა გამოყოფილი, რომ კარგი თავდასხმელი დაგვემატა და დაგვემატებინა, მაგრამ ძალიან რთული გახდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აი ისეთი ქვეყნები, როგორიც დაუშვათ სერბეთია, ჩეხეთია, რა ვუბოთ და დაბალ საშუალო დონის ევროპის ქვეყნები, აი იქიდან ფეხბურთელს ვერ წამოიყვან და არ უნდათ უბრალოდ აქეთ რა და ხა ისეთ ხელფასებს ვითხოვენ, ცოტა მიუღებელია. ეგ თანხები უმჯობესია ჩვენს ახალგაზრდობაში დავხარჯოთ, ახალგაზრდებში დავხარჯოთ რა. ანუ გაძლიერებაზე რა თქმა უნდა უარს არასდროს არ ვიტყვით, მაგრამ მაგასაც თავისი დრო აქვს რა ყველაფერს და საერთოდ ლეგიონერის ჩამოყვანა ვფიქრობ საქართველოს ცოტა ძალიან სარისკოა რა. მაც არ უნდა თანხა მიცე, შეიძლება ისეთ დონის ფეხნებში თამაშობდა, რომელიც და საკმაოდ კარბონეზე კონდეს ნათამაშები, მაგრამ საქართველოსში ჩამოვიდეს და ჩვენ გვიდა ეგრევე დაიწყოს ისე თამაში რეგიონებმა, რომ ეგრევე თვალნათლივ გახდეს გუნდის ლიდერი და ეს, მაგრამ არიან გუნდები, აგერ ბარსელონას მილიარდის ზარალი აქვს ნაკიდი ფეხბურთელების, რომლებიც არ გამოვაზრდათ. ხო და ჩვენ რაზე უნდა ვილაპარაკოთ ხოლმე? ხა ისინი აკვირდებიან თანამ ფეხბურთელებს წელი ცხლობით რა და იუსამ და თავიანთ სისტემაზე მორგებული თუ ვინმე არის, აი ამ ყველაფერს აქცევთ ყურადღებას და ისინი ცდებიან და იხედავთ ახლა რა თანხებზია საუბარი რა. ჩვენი პრიორიტეტიც ის არის, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა და თრონად ნაბიჯ უნდა ვეცადოთ, რომ ისინი პირველი გუნდის ფეხბურთელები გახდნენ და ახლა აუცილებლად მინდა შეგვითხო საკლუბო აკადემიაზე. თბილისის დინამოს აკადემია მე არ შეუშინდები ამ სიტყვას, საუკეთესოა საქართველოში. მისი აღზრდილი არაერთ ფეხბურთელი თამაშობს სხვადასხვა ნაკრებში, მათ შორის ეროვნულ ნაკრებში. რამდენიმე ძალიან ნიჭიერი ბიჭი თქვენ უკვე დააწინაურეთ პირველ გუნდში. როგორი მომავალი მოსდის დინამოს, რა ხდება აკადემიაში და გვეყოლება თუ არა კიდევ ახალი ჩაკვეტაძეები? მოგესწრებათ ტელემაყურებელს მიმართავ სწორედ თბილისის დინამოს აკადემიის აღზრდილი გახლავთ საქართველოს ეროვნულ ნაკრების ლიდერი გიორგი ჩაკვეტაძე. ზოგადად ვფიქრობ, რომ ვეყოლება, იმიტომ რომ ქართველები ნიჭიცავსე ფეხბურთელები არიან და ახალგაზრდა თაობა, რომლის საშუალებას ჩვენ გვაქვს დინამოში წამოვიყვანოთ ეს ნიჭიერი ახალგაზრდები და ვფიქრობ, რომ ჩვენ ახლა ზუსტად მაგისათვის მეორე გუნდი გავაკეთებ დინამო 2-ის, სადაც დავიწყებთ ქვედა ლიგიდან, მაგრამ მიზანი არის ის, რომ ცოტა მაღალ საფეხურზე ამოვიდნენ, იმიტომ რომ ის 19-ამდე ფეხბურთელები, რომლებსაც პირდაპირ დიდ გუნდში უწევდათ მოსვლა, უბრალოდ ვერ იყვნენ მზათა, ამის გამო ეს ფეხბურთელები იკარგებოდნენ და პერესტებოდა განათხოვება ამ ფეხბურთელების და უბრალოდ ეხლა დინამოში გაზრდილი რო იყო, რაღაც მოტივაციას კარგავდა. და ეს გუნდი ჩვენ საშუალებას მოგცემს იმისას, რომ ერთმანეთს 19 და 17 წლის უკვე მზათი იყოს დიდი გუნდისთვის, რა თქმა უნდა პირდაპირ ამოვიყვან თან. ეს საშუალებას მოგცემს იმისას, რომ ის ეტაპი, რომელიც აუცილებლად გასავლელი აქვს ფეხბურთელს, უბრალოდ გამოტოვებულივით იყო რა და ეხლა უკვე საშუალებას მოგცემს, რომ იქ შეიძლება 6 თვე ათამაშო მესამე და მეორე ლიგაში, რომ ვეყოლება გუნდი და მათთვის უკვე 19-ამდე ფეხბურთელისათვის და 17-ის და 18-ის წლის ფეხბურთელისათვის ძალიან დიდი ნაბიჯი იქნება რა და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ფეხბურთელს მივიღებთ შედარებით რაც შეიძლება აქამდე იყოს. აი დინამო 2 ახსენეთ და ძალიან საინტერესოა თვითონ
ამ გუნდის სტრუქტურა, ალბათ რეგიონული ლიგიდან დაიწყებს ასპარეზობას კლუბი, ვინ იქნება ამ გუნდის მთავარი მწვრთნელი და რომელი ფეხბურთელები შეადგენენ გუნდის ძირითად ბირთვს? დიახ, რეგიონალური ლიგიდან ვიწყებთ, იქ არის კაკაშვილი მწვრთნელი, რომელიც 13 წლამდელების მწვრთნელი იყო და მინდა აკადემიის მწვრთნელებზე გითხრა ტურის სიტყვა, რომ ძალიან ნიჭიერი მწვრთნელები მყავს, რაც იმეც მაძლევს მე იმისას, რომ ეს ფეხბურთელები, რომლებისთვისაც ყველა ასაკში ის საფეხბურთო განათლება მიიღოს, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმ განათლებას მიიღებენ. ჩვენ შევიმუშავეთ სისტემა, რომელი ფილოსოფიითაც მიმდინარეობს ვარჯიშების მომზადება და ყველა ვარჯიშის დაგეგმა და დაგეგმარება. და აქედან გამომდინარე, ყველა ასაკში, მარტო მეორე გუნდში არა, ყველა ასაკში მნიშვნელოვანი არის მწვრთნელის განათლება და დამოკიდებულება საქმისადმი, რაც მე კიდე ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდი იმედით ავარ და ძალიან დიდ პატივისცემ მათ და ვფიქრობ, რომ ამ მხრივაც დაბიჯნავით ძალიან დიდ შედეგებს მივაღწევთ. ცალკე მინდა დაგიკითხოთ ლევან ჭედლიძის თემაზე. მან გუნდთან ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე დაწყვიტა კონტრაქტი. მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან დიდი ასე ვთქვათ, პატივისცემით ეკიდებით ლევან ჭედლიძის პიროვნებას, მისაფ იმის საფეხბურთო კარიერას. ალბათ შეთანხმების გაწყვეტის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახდა ფეხბურთელის ხშირი ტრავმიანობა. ზოგადად რა შეგიძლია ახლა თქვა ლევანის თაობაზე? დიახ, ნუ ეხლა კონტრაქტიც უმთავრდებოდა ლევას, რაც ძალიან დიდი პატივი სცემდა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო მისი გუნდში, რომელიც ის თამაშობდა მწვრთნელობაც და მასთან მუშაობა ძალიან დიდ სიამოვნებას მიანიჭებს ყველა ადამიანს, იმიტომ რომ ის მაქსიმალურად იხარჯება ყველაფერში და მაგრამ ნუ ეხლა არის რომ მიდრეკილი ტრამვისკენ და ამან არ მიცა ტრამვა, არ მიცა საშუალება რომ ის დინამოს ისე დახმარებოდა, როგორაც მას ექნებოდა სურვილი დარწმუნებულიყო. ამიტომ ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე მოხდა გაწყვეტა და მე მას მინდა რომ წარმატება უსურვო და ცხოვრებაში ტრავმა აღარ მიეღოს და მისი საყვარელი საქმე უკვე გააგრძელებს სხვა გუნდში და უსურვებდი რომ როგორც მისი კარიერა ესე თავის პირადი ცხოვრებისათვის წარმატებული ყოფილიყოს და ასევე კიდე ჩვენი ნაკრებისთვის შესაძლებელი ქონოდოს მას თავისი ჩანთელობიდან გამომდინარე, რომ ჩვენს ნაკრებსაც დახმარებოდეს ყველაფერს უსურვო. რეგიონალების თემას მინდა დაუბრუნდე, სიმართლეს გეტყვი, მე ძალიან მომწონს პერნამბუკოს თამაში ეს ბრაზილიელი რეგიონალი, ახალგაზრდაც არის, პერსპექტიულიც არის და ყოველ შეხვედრაში ამტკიცებს, რომ თბილისის დინამოსთვის დიდი სარგებლობის მოტანა შეუძლია. სწორად მიაგერით ამ ფეხბურთელს, ფაქტია და მე მგონი არ იქნება უტოპია, თუ ჩვენ შევეცდებით და შევძლებთ კიდეც აი მისი მსგავსი მოთამაშეების ჩამოყვანას, რომლებიც არიან ახალგაზრდულ ასაკში, რომლებსაც აქვთ პერსპექტივა, თუმცა ეძებენ ტრაპნის და დღეისათვის არც ისე არიან გარეკლამებულები და საინტერესო თვითონ როგორ მოხდა პერნამბუკოს ჩამოყვანა ის, როგორც ვიცით, უკრაინის უმაღლესი ლიგის ლოის ღირსებას იცავდა და იქაც ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი გახდა. ეს კიდე ერთხელ ვამბობ, გამართლება რა, პერნამბუკოს ჩამოყვანა პრაქტიკულად ერთ დღეში გადაწყდა რა, ის ლოის ფეხბურთელი იყო, უკრაინაში თამაშობდა და ჩვენ სრულიად სხვა ფეხბურთელს ვაკვირდებოდით და თამაშებს უყურებდით იმ გუნდის თამაშებს და მოგვეწონა ეს ფეხბურთელი და ერთი თუ ისა ერთი ამხანაგური თამაში ჰქონდა დარჩენილი რა და გაუშვით, ჩვენი მწვრთნელები იყვნენ წასული თამაშზე და ნუ თამაშზეც პრაქტიკულად ბევრი ვერაფერი გააკეთა, მაგრამ ნუ მისი თამაშებიდან ასაკიდან გამომდინარე სხვა ვილაპარაკეთ თან, ჩვენს პრეზიდენტსაც ვესაუბრეთ, ისიც ყველაფერზე დაგვეთანხმა და იმ დღესვე მოხდა წამოყვანა უკვე ჩვენთან. ჩვენ დავტოვეთ პრაქტიკულად შეკრებაზე ვიყავით და დავტოვეთ ანტალიაში რა და მან ჩვენ კლუბთან აქვს კონტრაქტი, გამოსყიდვის საშუალება აქვს სამთავში და კარგი არის რომ როდესაც გაამართლებს და იოლი არის თქო ეხა ეგეთი რეგიონალების ჩამოყვანა, ნამდვილად ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ ეგეთი რეგიონალებიც მათ მენეჯერები ყავთ და ალბათ გამართლება იყო მართლა რომ ესე უცბად გადაწყდა და წამოვიყვანეთ.
ესე იოლი რო იყოს, ყველა გუნდი ჩამოიყვანდა და და ჩვენს პარაეთს და შეიძლება 2-ს და 3-ს და არ თქვა უარყო 60 კარგ ლეგიონერზე, რომელიც გაამართლებს. ახლა როგორც დინამოს თავარმეს აუცილებლად უნდა გკითხოთ იმაზე, თუ როგორ ჩემპიონატს ელით, როგორი ესახება თერმული ჩემპიონატი, რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა ვიჩქაროთ, თუმცა პირადად ჩემი აზრი არ ვარ თბილისის დინამო ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი ამ ტურნირის. თუმცა ახლა ფავორიტებზე მსჯელობას დავიდავანი, და მხოლოდ იმით შემოვიფარგლები, გითხავ როგორ ჩემპიონატს ელოდები, როგორი იქნება საქართველოს პირველობა თქვენი აზრით? Ну, велодеби ძალიან დაძაბული ჩემპიონატს, იქიდან გამომდინარე, რომ თამაშები 14 ტურია დარჩენილი. აქედან გამომდინარე, ყველა ქულას და ყველა გამარჯვებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა თამაშისთვის მაქსიმუმის გაღებთ. ჩვენ თუ გვინდა, რომ მაღალი მიზნებისთვის ვიბრძოლოთ, ყველა თამაში უნდა იყოს აი ეს დამოკიდებულება ის მიდგომა, რაც დაუშვათ მეტნაკლებად აი ამ თამაშებში მომავლინეთ. და ცოტა რთული მომენტი იყო ის, რომ პირველად მოგვიწია ჩვენს და ყველა გუნდს სამხანაგური თამაშის გარეშე, რასაც დაუშვათ ეხა ვარჯიშზე აკეთებ და გეგმავ ეს თამაში უნდა გამოჩნდეს რა, და აქ ცოტა ყველა გუნდისთვის სირთული არის ის, რომ ამას სამხანაგურ თამაში ვერ ხედავ, რომ რაღაცები დაიხვეწოს დაუშვათ და შემდეგ იმის ანალიზი გაკეთეს, რომ გამოსწორდეს დაუშვათ. პირდაპირ მოგვიწია ჩემპიონატში მონაწილე. ამ მე ვფიქრობ, ეხლა ამ თამაშებში ყველა გუნდი ნელ-ნელა აკრიბავს ფორმას და ყველა თამაში უფრო სანახაობრივადაც და მეტი დაძაბულობა იქნება ყველა თამაში. კახა, არ შემიძლია ასევე არ შეგიკითხო იმ მატჩზე, რომელსაც ყველა მოუთმენლად ველით, საქართველოს ბელარუსი, რომლის თარიღის ბოლოს და ბოლოს ვიცი და იმედი არ გადაიწევა. მოდი ჯერ ერთალიგის სავარაუდო ფინალზე მივიტყვით, ამაზე საუბარს მეც მოასწრებ. მხოლოდ ბელარუსის თამაშზე ვისაუბროთ. როგორი მოლოდინი გაქვთ, როგორი მეტოქეა და ზოგადად რას ფიქრობთ ამ შეხვედრაზე? მოლოდინი მაქვს იმისი, რომ მე ძალიან იმედის თვალით უყურებ ჩვენი ნაკრების თამაშსაც, მას დამოკიდებულება საკმისადმი და იქაც პრაქტიკულად ესეთი შანსი საქართველოს ნაკრებს არ ქონია რა, და მე მათ წარმატებას უსურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ყველაფერს გაიღებენ. მათ მთელი საქართველო უყურებთ, მთელი საქართველო მათ გვერდით არის და ვფიქრობ, რომ ისინი ყველაფერს გულს და სულს დადებენ და გაიღებენ იმისათვის, რომ გამარჯვებას მიაღწიონ და საქართველო გაახარონ. და ბოლოს, არ შემეძლია არ გთხოვოთ ორიოდო სიტყვა უთხრათ ზესტაფონს, უშემატკივარ ჩვენ ქალაქში ჩვენს გუნდში არაერთ გამორჩეულ ფეხბურთელს უთამაშია, მაგრამ მე თავის გარდა ვიტყვი, რომ ცოტას თუ დაუტოვებია ის ყვალინათელი, რომელიც თქვენ დატოვეთ აქ 3 წლის განმავლობაში, ძალიან სტაბილურად კარგად თამაშობდით. დღესაც ხართ ადგილობრივი პუბლიკის ერთ-ერთი საყვარელი ფეხბურთელი, დღესაც უდიდეს დაფასება იქ, როგორც თქვა თქვენი პერსონის მიმართ. ჩვენი გულ შემატკივრებით და ასე. ჯერჯერობით პირველ იმას ვიტყოდი, რომ ყველას მოვიკითხავდი და ერთს უსურვებდი, რომ და ვიტყოდი, რომ ზესტაფონში ფეხბურთი ძალიან უყვართ და უსურვებდი მათ, რომ დიდი ფეხბურთი დაბრუნებულიყო სამქალაქში, რაც იყო წლების განმავლობაში, რომლებიც საქართველოში ისინი ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ყავდათ. ზესტაფონში მეც პატივი მერგო ზესტაფონში თამაშის და ჩემთვის ის 3 წელიწადი და მან გატარებული პერიოდი, გარდა კარგისა და თბილი მოგონებებისა, არაფერი არ დამჩენია. იმ სიყვარულის რომლებსაც, რომელსაც ჩვენ შემატკივრებიდან გრძნობდით, ის დღემდე გრძელდება და დღემდე ბევრ მათგანთან ურთიერთობა გვაქვს და გვსურვებდი, რომ სულ მალე უმაღლეს ლიგაში დაბრუნებულიყოს ზესტაფონი და როგორც ზესტაფონი გულშემატკივარი, როგორც ახარებდა ზესტაფონის გუნდი მათ გულებს, ესევე მთელი ქართველი ხალხის გულები გაეხარებინოს ისეთი გუნდით ყოლოდეთ ამას შეგდებით ყველა თქვენთაგანს. მაგრამ პირველ რიგში ყველა ჯანმრთელობას ვუსურვებ კიდე ერთხელ. ახლა მინდა უღმესი მადლობა გითხრა იმისთვის, რომ
ეს გამონახეთ რო და მონაწილეობა მიიღე ჩვენს გადაცემაში. მე მინდა ბევრი წარმატება გისურვო თბილისის დინამოსთან ერთად, როგორც ჩინაურის საგარეო ასპარეზზე, რაც თავარი წინ ჩემპიონთა ლიგა გვაქვს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველას გავუახარებს, როგორც დინამო, ისე მისი მთავარი მწვრთნელი. კარგად ზრუნავდეთ, დიდი მადლობა და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვიყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი. აუცილებლად გელოდები ძალიან ბევრჯერ კიდე ჩემს გადაცემაში.